უპირველეს ყოვლისა, კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ ლევან ჯობავას და შალვა ჩუბინიძეს 14 დღით პატიმრობა მიესაჯათ ადმინისტრაციული წესით. დღის მონაცემებით ეს არის ყველაზე მკაცრი გადაწყვეტილება, რადგან 14-ს თუ არ ჩავთვლით, მანამდე 8 და 6 დღე იყო ყველაზე ზედაზღვარი, რამდენიმე ადამიანი გაფრთხილებითაც კი გაათავისუფლეს. ამასთან დაკავშირებით მე მინდა კითხვები დაუსვა შალვა ჩუბინიძის მეუღლეს ქეთი ბაბუნაშვილს, რომელიც არის ჩვენთან ერთად. ქეთი, პირდაპირ ეთერში ვართ. თქვენ რას უკავშირებთ ამ გადაწყვეტილებას, რადგან ძალიან საინტერესო კომენტარი გააკეთა მათ შორის თქვენმა მეუღლემ სასამართლო დარბაზში. ყველას ენიშნა, მან დაუსვა რიტორიკული კითხვა უпростоრად ბრალდების მხარეს, რომ ხვალ რომ დახვრეტა იყოს ნორმა, თქვენ შეძლებთ თუ არა რომ ამას მოაწეროთ ხელი. ხომ არ ფიქრობთ, რომ მოსამართლე ამან გააღიზიანა, თუ იზიარებთ იმ მოსაზრებას, რომ მან უკვე წინასწარ დაწერილი გადაწყვეტილება გამოაცხადა და წაიკითხა? ძნელია ესეთ თქმა, შეიძლება გადაწყვეტილიც ჰქონდათ, რომ ლევან ჯობავა და შალვა დაესაჯათ ესე სამაგალითოდ მაქსიმალური ვადით. შესაძლოა ეს იყო გამოწვეული იმით, რომ ორივე სასამართლოზე არც ერთი არ უარყოფდა იმას, რომ იქ იყვნენ, მაგრამ კონკრეტულად ის, რასაც ედავებოდა ბრალდების მხარე, არც ერთ და არც მეორეს ეს ასე ვთქვათ დანაშაული ბრჭყალებში არ მიუძღოდა. თუმცა რა თქმა უნდა, აქ ლაპარაკი არ არის დანაშაულზე, აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ ეს ადამიანები ჩემი მეუღლეს და მეც მათ შორის ყოველდღიურად მივდივართ და ვსარგებლოთ ჩვენი გამოხატვის თავისუფლების უფლებით და ეს უფლება ჩვენ უკვე წართმეული გვაქვს და აი რა ვთქვა, სასამართლო პრაქტიკულად აბსურდულად გაიმართა, არანაირი მტკიცებულება იქ არ არსებობდა იმისა, რომ ვთქვათ რა იქ ვინმე ან ზიანი მიადგა ჩემი მეუღლის გამო, ქმედების გამო, უბრალოდ დგას რუსთაველზე. არის ერთი კადრი, როგორ დგას რუსთაველზე და მეტი არაფერი. ის თავად ამ დღეს, კონკრეტულად ამ დღეს დაგვიანებით მოვიდა აქციაზე, ანუ იმ პირველი გადაკეტვის ფაქტს არც შესწრებია და იმ გამოცხადებას, რომელიც გაფრთხილება გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტრომ აქციაზე არ შესწრებია. შესაბამისად, მოსამართლეს რა თქმა უნდა, ჰქონდა საშუალება და ეს დარბაზში მსხდომებისთვის გასაგები და ცხადი იყო, ჰქონდა საშუალება, რომ ჩვეულებრივად გაეთავისუფლებინა დარბაზიდან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი სწორედ ამ აქტიური პროტესტის გამო, იმიტომ რომ ორივე ჩართულები არიან პროტესტში აქტიურად, ორივეს მიმართ გამოყენებული იქნა ესეთი მაქსიმალური სასჯელი, რომ ეს იყოს რაღაცა მაქსიმალური ტერორი, მაქსიმალური დაშინება, რომ ყველას შეეშინდეს. ალბათ მიზანი ეს არის, შევშინდეთ და დავრჩეთ სახლში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა შალვა ჩუბინიძის მეუღლის ქეთი ბაბუნაშვილის პოზიციას ვისმენდით. ისიც ფიქრობს, რომ ეს არის საჩვენებელი დასჯა. მე შეგახსენებთ კიდევ ერთხელ და ვიტყვი იმას, რომ ახლა დღეისთვის ამ 14 ადამიანიდან ბოლოს, ანუ დავით გოგიჩაშვილის პროცესი მიმდინარეობს, ასევე მანუჩარ ცაცუასთან რა გადაწყვეტილება გამოცხადდა ჯობავას და ჯობავას შემთხვევაში ეს უკვე ცნობილია, ასევე ჩუბინიძის შემთხვევაში ეს არის 14 დღით პატიმრობა, რომელიც დღეის მონაცემებით არის მაქსიმალური, მას შემდეგ რაც რეპრესიული კანონი ამოქმედდა.